იუსტიციის სამინისტროში მთავარი პროკურორის ინიციატივით საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესატან ცვლილებათა პროექტი მომზადდა, რომლის მიხედვითაც ნაფიცი მსაჯულები იმ საქმეებსაც განიხილავენ, რომელზეც მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს. ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს მიერ განსახილველ საქმეებს დაემატება მაღალი თანამდებობის პირთა მიმართ სისხლის სამართლის საქმეები. კანონპროექტი საქართველოს მთავრობის საკანონმდებლო ინიციატივის სახით პარლამენტს უკვე წარედგინა. ეს ინიციატივა, რომელიც ახლა შემოტანილი მთავრობის მიერ და ითხოვენ დაჩქარებული წესით მის განხილვას და ინგარეშის დომაზეც კი აპირებენ ამ პროექტის განხილვას, ვფიქრობ, რომ არის მორგებული ერთ პირზე ან ერთ ვითარებაზე და ზოგადად წინააღმდეგი, ჩვენ მე პირადად წინააღმდეგი ვარ ერთ პირზე და ერთ ვითარებაზე მორგებულ კონკრეტულ ცვლილებებს. ვინაიდან ეს ინსტიტუტი არსებობს, ამიტომ ბუნებრივია, რომ ლოგიკურია, სწორია და გაცილებით უფრო ლეგიტიმურია, რომ ისეთ საქმეებზე, რომელიც საზოგადოების მომენტებული ინტერესი წოვებს, გადაწყვეტილებები გამოქონდეს ნაფიც საჯულებს. რადგან არსებობს, შესაბამისად ეს ბუნებრივი და ლოგიკური.